არის შეხედეთ რანაირია, რაღაც ფუტურისტული ისინი აქ ჩაყენებული, ოღონდ იცი როგორია, უხეშია და წვეტიანია აი ესენი რა, ანუ ხელს რო კიდებ, აი ხელი ეხლა ცივა, არაცხელა რა და ვერ გაგისხლტებათ ხელიდან როგორც გინდა, აი რავი რა უნდა ქნათ ეხლა, ამითი ხო არ იხმალავით, მაგრამ ხელიდან არ გასხლტება რა. მოდი ეხლა მჭიდები ვნახოთ. ო, აი ესეთ ყუთში მოდის. მოსბერგი 1919 წლიდან არისო ეს კომპანია დაარსებულიო, წერია. ორი ცალი მჭიდი მოყვება. ერთი არის 13-იანი, მეორეა 15-იანი. ანუ მოდი ჯერ 13-იანს გავუკეთებ, შეხედეთ როგორია ისა რა ქვია ტარი. ისა როგორ, უხ, შენი როგორა ჩანს. აი ესე. ყურეთ. ჩემი ხელისთვის არის ეს კაი. მე დიდი ხელი არა მაქვს. თუ დიდი ხელი გაქვთ, ნუ იარაღი ყველა ვარიანტში მოსინჯეთ როგორ დაждდება. აი ეს უკვე 15-იანი ხედავთ ეს რა სისქი აქვს. იმისი რა ქვია მჭიდის ძირი. უკვე კაი მაგრად გამოყო თავი რა. ნუ 13-იანი ნიშნავს, რომ შეგიძლიათ ლულაში ჩადოთ ერთი ტყვია და 14-იანი გადახადოთ, 15-იანი გახადოთ 16-იანი. ესე. მოდი ეხლა მე ამ ვაზნებს <coughs> ამოვიღებ და სამცალ ვაზნას გავისვრი. ვაზნებთან დაკავშირებით რა უნდა მესროლა? შენ მე მესროლა მეთქი. <laughs> რა უნდა მეთქვა ვაზნებთან დაკავშირებით? ვაზნები შემოდის 1000-ნაირი. ხო და რა ვიცი, აი ეს არ იყიდოთ. კალიბრი არის 9-19, ლუგი, აი ეს არ იყიდოთ. ეს არის ნაგავი. განა იმ გაგებით, რომ შეიძლება ბალესტიკა ქონდეს სხვა სხვანაირი ან რაღაცა. პირდაპირი გაგებით ნაგავია, იმიტომ რომ მე პატრონემ